მოგესალმებით ბატონო დავით და დიდ მადლობას გიხდით იმისთვის რომ ამ რთულ ვითარებაში გამონახეთ რომ და შეეცდებით უპასუხოთ ჩვენს კითხვებს. ბუნებრივია ახლა მთელი ქვეყანა და მათ შორის ქალაქიც რა თქმა უნდა იმყოფება ცხოვრების საგანგებო რეჟიმში და საინტერესოა პასუხი თქვენგან როგორია ამ შემთხვევაში ადგილობრივი თვითმართველობის პოლიტიკა რამდენად თანმიმდევრული და ეფექტურია ის ნაბიჯები რომელსაც ახორციელებთ ან აპირებთ განახორციელოთ უახლოეს მომავალში. Როგორც მოგეხსენებათ, გუშინ დღიდან 21 საათიდან ქალაქი გადავიდა დაკეტვის რეჟიმზე. დღეისათვის დღეს დილიდან სახელმწიფო წმუნებულთან ერთად ვიყავით საგუშაგოებზე, მოვინახეთ ყველა საგუშაგო. საგრძნობლად შენცირებული არის გადაადგილება მოქალაქეთან ნაკადი. Ქალაქში შემოსვლა ნებადართული არის მხოლოდ იმ პირებზე, რომლებიც რეგისტრირებული არიან ჩვენ მუნიციპალიტეტში. Არ ეგრძალებათ ქალაქიდან გასვლა იმ პირებს, რომლებიც არიან სხვა რეგიონებში რეგისტრირებული. Აქედან გამომდინარე, არ უზღუდავთ და არ ეგრძალება იმ მოქალაქეების შემოსვლა, რომელიც საჭიროებაც არის ქალაქში საქმიანობისათვის და ეწევიან ისეთ საქმიანობას, რომ ქალაქში ფუნქციონირება არ შეწყვეს. Ასევე არ ეგრძალებათ სამედიცინო პერსონალს. Მათთან შტაბთან შეთანხმებით არის საშტაბო ბიურო, სადაც არიან ეს პიროვნებები დარეგისტრირებული და ერთიან შტაბის ნებართვით მათ შეუძლიათ ჩვეულებრივად ქალაქში შემოსვლა. Ჩვენ ამისათვის მზად ვიყავით, ველოდებოდით, რომ ესეთ სიტუაცია იქნებოდა. Რამდენად იყო ამის აუცილებლობა, ბატონ დავით, იმიტომ რომ თქვენი პოლიტიკური ოპონენტების ნაწილი საუბრობს იმაზე, რომ ქალაქის ჩაკეტვის საჭიროება არ იდგა და ამან პირიქით გარკვეული გაუგებრობები გამოიწვია. Რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? Იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენი ქალაქის ირგვლივ მოსაზღვრე მუნიციპალიტეტებში საგრძნობლად გაიზარდა COVID-ით ინფექცირებული პიროვნებათა რაოდენობა, მიზანშეწონილად მიიჩნია მთავრობამ, ბატონმა პრემიერმაც, რომ მიღებული იქნა ესეთ გადაწყვეტილება. Ქალაქში პრევენციის მიზნით უნდა დაკეტილიყო ყველა შემთხვევაში შემოსვლა, რათა გავრცელება კიდე მეტი არ მიგვიღო. Რამდენად კოორდინირებულია თქვენი მუშაობა და ურთიერთობა ცენტრალურ ხელისუფლებასთან? Სახელმწიფო წმუნებულის აპარატში შექმნილი არის შტაბი, სადაც ყოველდღიურად თითქმის ყველა საკითხს ერთობლივად გავდივართ და ერთიანად ვიღებთ ყველა ამ საკითხებზე გადაწყვეტილებას. ბატონ დავით, რას გვეტყვით ქალაქის ცენტრალური ბაზრის დაკეტვასთან დაკავშირებით? Მანამ ჩაიკეტებოდა ქალაქის შემოსასვლელი და გასასვლელი გზები, რამდენიმე დღით ადრე მოხდა ცენტრალური ბაზრის დაკეტვა. Თუმცა პარალელურად ნინიკიას ტერიტორიაზე არსებული ბაზარი ფუნქციონირებს ჩვეულ რეჟიმში და იქ, როგორც ამბობენ, არავითარი სოციალური პასუხისმგებლობის გამოჩენა არ ხდება და ირღვევა ყველანაირი უსაფრთხოების წესები. Ვერანაირად ვერ დავეთანხმებით იმის გამო, რომ ჩვენგან ყოველდღიურად ხდება მონიტორინგი აღნიშნულ ბაზრობაზე. სურსათის უნდობლობის სამსახური თვითონ აკეთებს ყოველდღიურად შემოწმებას. იქ იყო რაღაცები, მითითება, რომელიცაც რეაგირება იმ დღესვე გააკეთეს და აქედან გამომდინარე ბაზარში არანაირი საშიშროება არ დგას. რაც შეეხება მწვანე ბაზარს, მიცემული აქვს სურსათის უნდობლობის სამსახურს რეკომენდაციები, როგორც კი ეს რეკომენდაციები დააკმაყოფილოს მათ მოთხოვნას, მწვანე ბაზარის განაახლეს მუშაობას. Სოციალური მიმართულებით რას გვეტყვით? Აი ახლოვდება აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული, იგივე ნობათების დარიგების საკითხზე. Ჩვენ ვიცით, რომ ცოტა ხნის წინ ხდებოდა მოხუცხანდაზმულებთან ნობათების მიტანა. მომავალშიც თუ გაგრძელდება ეს ტენდენცია და კონკრეტულად რა თანხებია გამოყოფილი ან რა ფორმატში აპირებთ მუშაობას? ესე იგი, არ დაგვიტოვებია ქალაქში ისეთი სფერო, რომელსაც ჩვენი მხრიდან დახმარება ჭირდებოდა. დაახლოებით 15,000-მდე ოჯახს შევეხეთ, ვისთანაც შევძელით ნობათებით მისვლა. 8,500 ბაგა-ბაღების აღსაზრდელმა მიიღეს პროდუქტი, რაც მთელი თვის განმავლობაში უნდა მიიღოთ ბაგა-ბაღებიდან. Აქვე დავამატებ და ვიტყვირო, დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქუთაისში იმ ბიზნეს საქმიანობას, ვინც ეწევა. მათი დახმარებით ჩვენ შევძელით და თითქმის გადავფარეთ ქალაქში არსებული ყველა ის სფერო, ვინც ჩვენი მხრიდან ელოდებოდა დახმარებას. ეს პროცესი არ ჩერდება, ჩვენ უკვე აპრილის ბოლოდან ეხა გამოცხადებული არის ფასთა სხვაობა, რომ დადგინდეს და ბაგა-ბაღების აღსაზრდელებს აპრილისთვიდან ისევ გაუგრძელებთ იმ პროდუქტების დარიგებას, რაც მათ ეკუთვნით. ბატონო დავით, ჩვენ გვაქვს ყოველდღიური შემხებლობა რიგით მოქალაქეებთან და მათი ნაწილი არის პანიკაში, იქიდან გამომდინარე, რომ მოხდა ცენტრალური ბაზრის დაკეტვა. აქვთ განცდა იმისი, რომ სხვადასხვა სავაჭრო ობიექტებიც შეიძლება დაიკეტოს, მსხვილი სავაჭრო ობიექტებიც ქალაქში. ამ მიმართულებით რა ინფორმაციას ფლობთ, დაუშვათ რომ გვითხრათ?
Androidul este o informație araris, rog, ide romel mi obiecte, mi creva taketua, rațe eheba marax, rusaltis marax, este o altă regim și cu monitoring svaketept, cu ax o zdaut satian și eheba în companie, pentru romel, vizirita de șemut a nebiarii în calax producții, rog, citit, ma tarek zaleba, calax și șemusla, producte vizmit, șemut a nas ahorțilus, a când am din Sacmă o tagă, s-a avut nou producte, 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 Madlobam, idem o cala care vizgada uhado, dar i-a dat hrmă uțul, rod, dar ce însăși? Ce am văzut vizgada uhado, te-am timisat, eu sunt dat sulie. Dar, Gorjat, cu anii sau maulo prognozi, pune privia, am is zusti prognozire barit, ar mod genili, ma gram, ram dinet mzadaris, ad gilo privi, heli supleba, tkomare obis, kartule, bișem, tkova, și clauga, negrzos, efectori, prevenție, ulihonice. Am sac mezeț, ștaptan, iertat, hovul, urat, uiteus, Kaula, mesegi, clinica romilis am 300 de semisahuri, da, inficere cu pacienteps, ax, cerki de imisahuri, da, miros, da, inficere cu mukalakebi, aris clinica romilis cu echide kadamzada, aris cu kamzade cu liboxire cu palatebi, amis, achide în gaudin, regeroid, sa medicină personală, scurdit, gudit, ca zda, sa și pe vas magasit surhet. Da, polus, mulțumesc, dar ce țași?